Arasamtarobo is Moskid, Usadamati Damur Chilebis, Mzdelo, Bahelis, Suplebis, Mkhridan, Isvin, Rusulikanonis, Reshida, Registrar, Debadapina, Sebas, Biujet, Idan Mirebs, Assess, Miss Kartulos, Nebas, Mesame Sectoris, Punkt, Sebida Roli, Mashem, the Grats, Mtarobis, Meshekne, Special Urbaza, Shiminimal, Rida, Odenobis, Organizatia, Registrar, Utsneba, Special Uripondi, Sheknis, Initiative with Gamovida, Ketina Divides, Slad. Is organizatsiebi, romlebits rusuli kanonis gabo daoben sasamartloshi da romlebits aremorchilebian rusul kanons arapireben am initsiativis shemdegat gadatsqvatilebis shetsvas upro metits ambobend rom amis fonze kidev ertkhel dadasturda sakartvelos khelisuflebis realuri miznebis amokhalako sektortan mimartebashi rom es aris amokhalako sektoris ganeitraleba da damorchileba am initsiativit mtavroba akhla tsdilobs rusuli kanonis gamartlebas meore mkhriv mzime shedegebis ganeitralebas tumtsa მათთვის არაფერი იცვლება, არ ყოფილა მოულოდნელი შეიძლება ითქვას მთავრობის ეს ინიციატივა, რადგან იხსენებენ, რომ სწორედ ასე განვითარდა პროცესები რუსეთშიც, სადაც ჯერ იყო მსგავსი რეპრესიული კანონი, შემდეგ კი ფონდი ხელისუფლებისგან, რომლის მიზანი ერთი მხრივ ძალისმიერ მეთოდებთან ერთად არის არასამთავრობო სამოქალაქო სექტორის მოსყიდვა და გულისმოგება. Ეს ინიციატივა იმას აჩვენებს, რომ აქამდე სამოქალაქო ორგანიზაციების მედიების მიმართ შანტაჟმა, სიტყვიერმა თუ ფიზიკურმა ძალადობამ, მუქარებმა და იმ რეპრესიულმა რეესტმა, რომელიც რუსულმა კანონმა შექმნა, ამ დრომდე არ იმუშავა და სამოქალაქო ორგანიზაციები, სამოქალაქო სექტორი კვლავაც აგრძელებს დამოუკიდებლად ობიექტურად მუშაობას. Და ეხლა უკვე ახალი ინსტრუმენტი არის მათი მოსყიდვა, ხო, დიდ ძალი თანხით და პრემიერმა მათ შორის ეგეც გააჟღერა, რომ უცხოური ფონდებიდან თუ უცხოური პარტნიორებისგან მიღებულ თანხებზე დიდი სახსრები იქნება გამოყოფილი ბიუჯეტიდან. არაბუნებრივი და წარმოუდგენელი იქნება, რომ ხელისუფლებისვე დაფინანსებით ეფექტიანად გააგრძელონ ასეთმა ორგანიზაციებმა საქმიანობა. Ეს კანონი და ეს ინიციატივა არის ერთი ხელწერა და ავსებს ერთმანეთს და ეს არ არის რაღაც ახალი რამ, რაც სხვა ქვეყნების მაგალითზეც არ გვინახავს. რუსეთშიც, როდესაც ამ ტიპის კანონი მიიღეს თავიდან, ამავდროულად მოქმედებდა ფონდი, რომელიც მეორე მხრივ თითქოს ორგანიზაციებს ეუბნებოდა იმას, რომ თქვენთვის არსებობს შესაძლებლობა მიიღოთ დაფინანსება და გააგრძელოთ თქვენი საქმიანობა. მაგრამ იქ რა შედეგებიც დადგა, ეს ყველამ კარგად იცის, სადაც აღარ არსებობს არც ერთი დამოუკიდებელი ორგანიზაცია და აქტორი, რომელიც რუსეთში თავისუფლად საქმიანობას განახორციელებს და თუნდაც გააკრიტიკებს სხვადასხვა უფლების დარღვევის ფაქტებს. დაშინების და ზეწოლის ტაქტიკამ ვერ იმუშავა. არასამთავრობო ორგანიზაციების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არ დარეგისტრირდა აგენტების რეესტრში და ეხლა ხელისუფლება არის გადასული მოსყიდვის რეჟიმზე. ეს არის ნაცნობი ხელწერა. რუსეთშიც ზუსტად ასე განვითარდა მოვლენები და თქვენ ალბათ წარმოგიდგენიათ, რომ არც ერთი ორგანიზაცია, რომელიც შეიძლება იყოს კრიტიკული ხელისუფლების მიმართ, ან რაიმე ისეც აკეთებდეს, რაც არზის მართველი პარტიის ინტერესში, რუსეთში არც ერთი ესეთი ორგანიზაცია ბუნებრივი არ არსებობს და არ ფინანსდება და იგივე გეგმა აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენს შემთხვევაშიც ხელისუფლებას. სამთავრობო დაფინანსების დაპირება შეაცვლევინებს თუ არა გადაწყვეტილებას და უმორჩილებლობის რეჟიმში მყოფ ორგანიზაციებს? ჩვენი რესპონდენტები ფიქრობენ, რომ არა, პირიქით მიაჩნიათ, რომ ის ორგანიზაციები, რომლებმაც გადაწყვიტეს რეგისტრაცია, კიდევ უფრო უხერხულ ვითარებაში აღმოჩნდებიან. ამ დროისთვის ოფიციალური მონაცემები, რაც გვაქვს, დაახლოებით 450-მა ორგანიზაციამ მიმართა რეგისტრაციისთვის საჯარო რეესტრს. ამ ფონზე იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებსაც სასამართლოსთვის აქვს მიმართული, საჭიროდ მიაჩნიათ მაქსიმალურად შემჭიდროვებულ ვადებში საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან გადაწყვეტილების გამოცხადება. საუბარია დროებითი ღონისძიების გამოყენებაზე. საზოგადოებას შევახსენებ, რომ ჯერაც უცნობია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, ის შეარჩენებს თუ არა რუსული კანონის მოქმედებას.